დავდივართ ჩვენს შემდეგ სტუმართან, მამუკა ჟღენტი, საქართველოს ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის დამფუძნებელი გვერდება. მოგესალმებით ბატონო მამუკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ, სულ უფრო ხშირად ვსაუბრობთ ამ ბოლო დროს იმაზე, რომ საქართველო უკვე დეკლარირებულად ემიჯნება დასავლეთს და ეს შეიძლება იყოს არ იყოს შემთხვევითი, ვთქვათ, კობახიძის წერილი, სხვადასხვა განცხადებები ევროპარლამენტარის არშეშვება მიხეილ სააკაშვილთან და ასე შემდეგ. ხედავთ თუ არა თქვენ პირადად იმ რეალობას და იმ საფრთხეს, რომ ქართული ოცნება უკვე გამიზნულად წყვეც დასავლეთთან კავშირებს და წვავს ხიდებს, ასე ვთქვათ. მოგესალმებით ქაოტონინო, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. ნუ მე ვიტყვი ძალზედ მოკლედ, რომ ის რაც რეალურად ხდებოდა და უბრალოდ თვალს გვიხვევდნენ ჩვენს და ჩვენს დასავლეთ პარტნიორებსაც, მე მგონი ხო უკვე ამის რეალიზაცია დაიწყეს, ეტყობა ან სხვა გზარა აქვთ ან გადაწყვეტეს, რომ ეს არის ის მომენტი, როდესაც ეს უნდა გააკეთონ, იმიტომ რომ რეალურად ახლა ჩვენ ფაქტია, რომ წლებია უკვე რაც ყოველდღიურად უკანდგავთ ნაბიჯებს ევროპული ინტეგრაციისგან. შესაბამისად, უბრალოდ მაინც ხდებოდა ამის დეკლარაცია, რომ ჩვენ არ ამივისწრაფით ევროპისკენ და ასე შემდეგ. რეალურად ხდება ყველაფერი საპირისპიროდ. უბრალოდ თუ ამას აქამდე ვერ თავაზობდნენ და ვერ ყიდიდნენ, ამ შემთხვევაში ახლა უკვე იპოვეს ის მომენტი და ამ შემთხვევაში იყენებენ ყოფილი პრეზიდენტთან და ყოფილ პრეზიდენტთან დაკავშირებულ სიტუაციას და მე მგონი უკვე ყველაფერს თავის სახელი შეიძლება დაერქვას და რატომღაც თვითონაც გადაწყვეტეს, რომ ეს არის სწორი მომენტი ამის გაკეთების. სხვანაირი, სხვაგვარი ახსნა იმისა, რაც ხდება, ხო? ფაქტიურად ხდება კონფრონტაციულ რეჟიმში გადასვლა არა მარტო შიგნით მოსახლეობასთან, არამედ მთელ საერთაშორისო თანამეგობრობასთან. ერთადერთი აქტორი, რომელიც ამ ყველაფრით არის კმაყოფილი და არ გამოვიცხავ იმასაც, რომ ამის ყველაფრის ორკესტრირებასაც ახდენს, არის ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი. სხვა ბატონო მამუკა, საქართველოს ბოლო დროს ხშირად ადარებენ ხოლმე რუსეთს, ბელორუსს, მაგრამ საქართველოს თუნდაც ბელორუსისგან განსხვავებით, მოდი ასე ვიტყვი, არა აქვს იმის ფუფუნება, რომც გადაწყვიტოს ერთჩვენიერ დღეს, რომ მოწყდეს ევროპულ სივრცეს აბსოლუტურად და რაღაცა აღმოჩნდეს რაღაცა იზოლაციაში? არა, ალბათ პირდაპირ იქით რუსეთის ორბიტაა, ხო? დიდი არჩევანი არ არის ელემენტალურად. ჩვენ ამ წლების მანძილზე ძალიან ინტეგრირებული ვიყავით დასავლურ სივრცეში სხვადასხვა პროექტებით, დახმარებით, უვიზო მიმოსვლით და ივანიშვილმა აგერ თლა დაგვიანონსა, რომ საქართველოს ეკონომიკას და ჩვენს არსებობას საერთოდ ხედავს იმაში, რომ უახლოესი 10 წლეულების მანძილზე რომ ჩვენი მოქალაქები ევროპაში იმუშავებენ და ამით შეინახავენ ოჯახებს, ხო? ლუკაშენკო ამას არ ეუბნება თავის მოსახლეობას, რომ თქვენ ევროპაში უნდა დასახლდეთ, იმიტომ რომ მე აქ სამუშაო ადგილებს ვერ შეგიქმნით. ეს ამას არავინ არ ეუბნება თავის მოქალაქებს, მაგრამ ივანიშვილმა დეკლარირებულად გითხრა, ხო, რომ იქ უნდა დაგასაქმოთ. ეს არ არის გაზვიადება, მართლაც სიტყვა სიტყვით კი არა და აი ეს მთელი თეორიები ჩამოაყალიბა, როგორ უნდა დაგვასაქმოს ევროპაში, ხო? ანუ რას ნიშნავს ასე შეუძლია ქართულ ოცნებას უბრალოდ გაწყვიტოს ევროპასთან ყველანაირი კონტაქტი, აღარც დახმარება, აღარც კრედიტი, აღარც ერთობლივი პროექტები, არაფერი და აი ესე გადაწყვიტა უბრალოდ, რომ აი მორჩა, აღარ უნდა ევროპა, ეხა იქიდან ეუბნებიან დემოკრატია, ადამიანის უფლებები, სასამართლო და ნუ აღარ უნდა მოკლეთ ეს დემოკრატია რა. ასე მარტივია ეს ამბავი, რომ ერთხელ კობახიძე გამოვიდეს, გითხრას, რომ აღარ უნდა დემოკრატია და ევროპა და კარგად იყავით? ალბათ, აბსოლუტურად მიუღებელი შედარება, არ შეიძლება საქართველოს შედარება არც რუსეთთან, არც უკრაინასთან და ჩვენთან ეგრეთ წოდებული არც სუვერენული დემოკრატია ვერ იმუშავებს, არ იმუშავებს, ეხლა სამწუხაროდ საბედნიეროდ ეს მეორე საკითხია. ერთადერთი ასე მე არ დაგეთანხმებით ის, რომ ივანიშვილმა უცხოთ ეხლა გადაწყვიტა, არა, დიდი ხანია ეს გადაწყვეტილია და მიზანი მართულად ამისკენ მიდიოდა. უბრალოდ იმის შანსი მოსული 2012 წლიდან, რომ ეთქვა, რომ იცი რა, ჩვენ ვიცვით მიმართულებას და გადავდივართ რუსულ ორბიტაზე, ამის შანსი მიუხედავად იმისა, რომ დიდი მხარდაჭერა ქონდა და ამას ხელს საქართველოს მოსახლეობა არ მოაწერდა. დღეს, მაგრამ ყველაფერი თანმიმდევრულად, მიზანმიმართულად, აი ყველა მისი ნაბიჯი, ხო, დაწყებული იმით, რომ რუსეთი არ შეიძლება იყოს ოკუპანტი, მე საერთოდ მოვწყდით ამ საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი ოკუპაციის თემის განხილვას, რუსეთთან არანაირი აგრესია პირიქით, ყველანაირად თავს უხრედით, ყველაფერს ყველაფერში ვეთანხმებოდით. ნუ ეხლა ის, რომ საელჩო არ გახსნა და რუსეთს დავშვა, არ დაუთმო აფხაზეთი ოსეთი დეკლარირებულად, ეხლა ეს ამას ვერ შეძლებდა. დღეს რატომღაც იპოვა და ჩემის აზრით ამას ეს ალბათ რაღაც მომენტი გონიათ, რომ ეს არის ის მომენტი, როდესაც უნდა ეს ყველაფერი განახორციელონ, როდესაც
აი მას ეხაც არ ეძახიან რომ ჩვენ მივდივართ რუსეთისკენ, მაგრამ ყველაფერს აკეთებენ იქითკენ, რომ იმისკენ იმისათვის, რომ ევროპამ უარყოს დაუშვა ჩვენთან ურთიერთობა და საერთოდ ხაზი გადაგვისვას. ეხა ამას ვერ ეღირსებიან, იმიტომ რომ ევროპა და ჩვენი დასავლური პარტნიორები არა არც აკაშვილს უჭერენ ხარს, არც შევარდაძეს უჭერენ და არც ივანიშვილს, ხო? საუბარია ქვეყანაზე, მოსახლეობაზე და ამასცემენ ესენი პატრიოტები და იციან რომ ჩვენ მოსახლეობას მაინც უნდა ევროპა. Უბრალოდ ივანიშვილს სხვა გზა არ აქვს, ეს მე ვიტყოდი რომ ესეთი დავალება აქვს მის მიღებული. ყველა მან ალბათ მოახერხა იმის ახსნა თავისი პატრონებისთვის, რომ პირდაპირ ცალსახად 2012-ში თუ დღემდე ვერ იტყოდა რომ ის ცვლის ორიენტაციას, მაგრამ ამისათვის ყველაფერს იზავდა. დღეს აი ამ შეურაცხყოფით, რაც გამიზრდათ ხედავთ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ჩვენი ევროპელი პარტნიორების და მეგობრების მიმართ, ეს ხდება იმისათვის, რომ უბრალოდ მათ თქვან უარი ჩვენთან ურთიერთობაზე, მაგრამ იმეორებ ეს არ გამოვა. აი ამაზე მინდა ზუსტად კითხოთ, შემდეგ კითხვა ეს მინდოდა დამესვა, ეს არ გამოვა ამბობთ თქვენ, აბა რა გამოვა? არის ორი არჩევანი, რომ ერთი ევროპამ თქვას, რომ ორი ვარიანტი უფრო სწორად, რომ თქვას, რომ ხო რაღაცა ვერ გავიგეთ ეს ჩვენი პარტნიორები ის არ ყოფილან, რასაც ჩვენ ველოდით, თურმე ამათ არ უნდათ ევროპა, დემოკრატია, დასავლეთი და კარგად ზანდებოდეთ, ან მეორე ვარიანტი, რომ ჩვენი მეგობარი განსაცდელშია, მისმა ხელისუფლებამ გააფრინა და მოდი ამ ხელისუფლებას ჭკუა ვასწავლოთ. ასეთებიც ხდება ხოლმე და როცა ძალიან ღრმად შევა სიტუაცია და მეტი გზა აღარ არის, სანქციებს იყენებენ. ქართულმა ოცნებამ ყველა სხვა ეტაპი გაიარა და რაღაცნაირად თითქოს ახლა მეტი ინსტრუმენტი აღარ რჩება სანქციების გარდა. მე ვეღარ ვხედავ ყოველ შემთხვევაში. ხა ევროპარლამენტარებს რო ეუბნები, რომ შენ რა გინდა საქართველოში ჩამოხვედი, ნაცი ხარ და ნაცის ლობისტი ხარ და წადი და მოშორდი აქედან, ეს უკვე ისეთი რამეა, რომ აი არ ვიცი ამის იქით ცივილიზებული საუბარი როგორ არის, სანქციების გარდა რა მექანიზმი აქვს ევროპას. თქვენ როგორ ხედავთ ევროპის პასუხს ამ ყველაფერზე და ნუ დავივიწყებთ ამერიკასაც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეა ამ ურთიერთობებში. თქვენ კი ბატონო, არა ჯერეთნო, ხე იმაზე რომ თქვენ რა გინდათ ჩვენგან და ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფოა და ესე მეკე, ხა ეს აბსურდია, ხა ამაზე კომენტარი ზედმეტია, იმიტომ რომ არავის ჩვენგან არაფერი არ უნდა, მე მგონი ჩვენ გვინდა, ხო წესით და ჩვენს უნდა ვიცოთ. მე ესე ვიცი რომ ჩვენ გვინდა, ჩვენ ვეხოწებით თუ დახმარებას და ვიზებს და ასე შემდეგ. კომენტარი აბსურდა, ხა გადავდივართ რაღაც არანორმალურ სივრცეში, ამიტომ ამაზე ნამდვილად პასუხს არ კომენტარს არ გავაკეთებ, ეს მე მგონი ყველასთვის თვალნათელია, მაგრამ აქ რაც მთავარია, ხა გესაუბრებით ბრიუსელიდან, ხო, ხა დღესაც ჰქონდა გარკვეული შეხვედრები უბრალოდ მეგობრებთან, პარტნიორებთან. ერთი რამე რაც მოხდა და რაც ქართულმა ოცნებობა მიაღწია, ხა თუ აქამდე ყველაფერს ყველაფერი კარკვალამ კარგად იცოდა ყველაფერი, ხო? მაგრამ ნუ მაინც იყო მცდელობა, რომ რაღაცა კონტაქტი შენარჩუნებულიყო. ეს რამოდენიმე მაგალითი, ხო, ბოლო პერიოდში, ხა უკანასკნელ პერიოდში გვახსოვს იგივე ეს კრედიტები თუ უარის თქმა და ამ შემეკა. ბევრი ნიუანსები იყო, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც ცდილობდნენ, რომ რაღაცა სახე შენარჩუნებინათ ჩვენთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის და რაღაც დიალოგი ეწარმოებინათ. დღეს უკვე ის მიაღწია ქართულმა ოცნებამ, იმას მიაღწია, რომ უკვე რეალურად თვალი კი არა ეხილა და ამაზე არ არის საუბარი, დიდი ხანია ვიმეორებ ეს სახეზეა. უბრალოდ დღეს აღარც საუბრობენ არც ღარიბაშვილზე, არც პარლამენტში ვიღაც რომელიღაცა იქ რაღაც დეპუტატზე თუ ხელმძღვანელობაზე ამ ქართული ოცნების. დღეს უკვე ერთადერთი ადამიანი, ვინც მათ მიაჩნიათ რეალურ მოთამაშეთ, არის ივეძინა ივანიშვილი. და რა შაპირებენ, აი თქვენი აზრით, რა იქნება პასუხი, იმიტომ რომ ასეთი ზღვარის გადალახვა როგორც წესი არჩება ხოლმე უპასუხოთ და აი არ ვიცი, ძალიან ღრმად შესულია ეს პროცესი უკვე. მე ჩემს მოგახსენებთ, ხა რა იქნება, რომ უკვე ნახავ და შევაფასებ თეთრობლად, მაგრამ ჩემს აზრით ეს უკვე სერიოზული წინსვლაა იგივე ჩვენი დასავლური პარტნიორების მხრიდან ხედვაში და საქართველოსთან ურთიერთობის ასე ვთქვათ კონცეფციაში, იმიტომ რომ აღარ არის საუბარი, არავინ აღარ აღიქვავს ღარიბაშვილს თუ ნებისმიერ სხვა რომელიმე ეგრეთ წოდებულ ლიდერს ქართული ოცნებისა, როგორც რეალურ პარტნიორს და მათთან საუბარზე აღარ არის უკვე საუბარი. აქ საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ერთ-ერთი ადამიანი, ვინც წვეც და ამას რატო წვეც ესე სააკაშთან მიმართებაში გოგმიდან გამომდინარე თუ რაღაც დავალების შესრულების კონტექსტში, რომ მართლა ამ ადამიანს სიცოცხლე მოუსპონ, ამას ყველა ხდება. აქედან გამომდინარე ხა რა გამოსავალია, მე ვიმეორებ ხა მათ სახელით ვერ ვისაუბრებ, მაგრამ საკმაოდ დიდი რესურსი აქვს ფინანსური იგივე ივანიშვილს, ხო, დასავლეთში. ამიტომაც ვიძახი, მე ეჭვი მაქვს, რომ არ შეიძლება მისი გადაწყვეტილებაც არ არის, რაც ხდება საერთოდ არა თუ ხელისუფლება არ მართავს, მე მგონი უკვე ივანიშვილიც ვეღარ მართავს პროცესებს საქართველოში, იმიტომ რომ ვინ მართავს? პირდაპირ რუსეთი? ну ай სხვა გამოსავალი ხა პირდაპირ მოგახსენებთ ხა რაღაცა ხა მეთქა დაიფაროს რომ დაემართოს საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს, ხო, ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს, რომელსაც ხა ბოლოს და ბოლოს
მართა ბევრს უყვარს თუ არ უყვარს, მაგრამ მის პოლიტიკურ წონას, ასე ვთქვათ, საქართველოს იქნება, ასე უკრაინაში თუ ევროპის მასშტაბით, ამას კითხვის ნიშნის ქვეშ არავინ ასვავს. ღმერთმა დაგვიფაროს და რაღაცა რომ დაემართოს უკვე მეორე საქართველოს პრეზიდენტს, ხო? ამ შემთხვევაში პასუხისგებლობა, ეხლა საქართველოს მოსახლეობას არავინ არაფერს არ დააბარებს. პასუხისგებლობა პირდაპირ დაეკისრება როგორც სისხლის სამართლის დამნაშავის, როგორც მკვლელის, ბიძინა ივანიშვილს, ხო? ამ შემთხვევაში მისი რესურსები, ხა ყველამ კარგად ვიცით, რომ რა თქმა უნდა რუსეთში ალბათ რაღაცა დაატოვებინეს, რაღაცა რაც გამოიტანა, დიდი ნაწილი აქვს ევროპაში დაბანდებული და ეხა არ ვიცი ზუსტად რომელ ოფშორებში თუ, მაგრამ ყველაფერს გაუყინავენ და უკვე აქტივმეორებ, ეხა ბევრი მაგალითი გვაქვს. ანუ მოვიდა უკვე ეს დრო ახლოს არის ეს პერსპექტივა? რეალურია ეს პერსპექტივა? იმ ადამიანს ვიმეორებ, ბევრ შეიძლება მოწონდეს, არ მოწონდეს, მაგრამ მე არ მესმის და ჩემთვის მიუღებელია ყველა ეს ადამიანი, რომელიც ნებისმიერი სხვა ადამიანის სიკვდილით დასჯას აწერს ხელს და ფაქტობრივად ამას იწონებს. ამიტომ ამაზე ყოველ თუ რაღაცა ერთად დაგვიფაროს, ვიმეორებ, ხას უსვამ, ხო? მაგრამ აი ეს რაც ხდება დღეს და რა სადამდე ამა შეიძლება მიგვიყენოს, ხო? საბოლოო ჯამში პასუხისგებლობას ვერ გაექცევა ივანიშვილი და ხა მისთვის ჩემი აზრი და ჩემი შეფასებით, მასაც პოლიტიკა აინტერესებს, სად საქართველოს მომავალი არასდროს არ აინტერესებს და მისი ამოცანა არის მეტი ფულის კეთება და რაღაცა თავისი კომფორტი. ეს კომფორტი დაერღვევა და მის ფულს, მის რესურსებს საკმაოდ დიდი საფრთხე შეექმნება და ვიმეორებ, ამიტომ არ მჯერა მე იმის თუნდაც, რომ ვიმეორებ, საქართველოს ხელისუფლების არქიტექტორები როგორ ყველა მათა კლოუნები არიან და რასაც ეუნებიან იმას ასრულებენ, მაგრამ ის ვინც მათ ამას ეუნება, მე მგონია რომ ისაც აღარ არის, ისაც მოწყვეტილია რეალობას, ან გადაწყვეტილების მიღების, ასე ვთქვათ, არანაირი შანსი და შესაძლებლობა აღარ გააჩნია. მე რატომღაც მართა გულწრფელად გეუბნებით, არ მიყვარს ხო რაღაც თეორიებით საუბარი და რაღაც გამოგონდენი, მაგრამ მე ვერ ხედავ ვერანაირ ლოგიკურ არგუმენტს იმისა, რომ ივანიშვილს უნდოდეს ის, რაც დღეს ხდება. რა გახდა ადამიანის ჯანმრთელობის უზრუნველყოფა, რა უცებად უნდა მართა მოკლან იმ ციხეში? აი, ვიმეორებ, შეიძლება არ გიყვარდეს საკაშვილი, მაგრამ ყველანაირ ლოგიკას, ყველანაირ მორალს, ხო, მოკლებულია ისაც ხდება. ხა რასაც გვიხსნიან დღეს უსმენდი, რომ აი ცით არა ყველაფერი მას გააჩნია და კი, მაგრამ თუ ესეა უზრუნველყავით, ხა რამე პრობლემაა, რა უშ კლინიკაში კამით იღვევა, ან კანონი იღვევა, ან რაღაცა აკლდებათ, ან საკაშვილი მართლდება ვინმეს თვალში, ამით თუ კლინიკაში გადაიყვანენ საკუნალოდ. მადლობა ბატონო მამუკა. სადესმე პირადი ბოღმა, მაგრამ ივანიშვილი არ გამოირჩევა რაღაც ექსცენტრიულობით, თუ არ გამოირჩევა რაღაც გაუაზრებელი გადაწყვეტილებებით, ხო? მისი ყველა ნაბიჯი სივსისხლიანად არის მიღებული. ის ასე ხა ხდება, მის საწინააღმდეგო ხდება, მაგრამ ეთქობა როგორც ჩანს, მასაც აღარა ძალუც უკვე ამ სიტუაციის კონტროლი და მართლა ასრულებს იმ დავალებას, რომელიც პუტინმა საჯაროდ მახსოვს სარკოზის, ხო, თუ არ ვცდები, განუცხადა, რომ ის რაღაცით ჩამოკიდებს სააკაშვილს, ან რაღაცას უზავს და ამას აკეთებს. მადლობა, დრო აღარ გვაქვს. უბრალოდ დღეს Facebook-ზეც დავწერე, ძალიან უცნაურად მომხვდა თვალში რუსულ საიტებზე, იყო რეკლამა გაშვებული და იქ აწერია რა არის რეკლამა, სტატიებს როცა გარეკლამებული აწერია, რომ ესა რეკლამა. ერთ-ერთი საიტიდან სტატია იყო გარეკლამებული ეს სათაურით, რომ ღარიბაშვილმა ზელენსკის უთხრა, რომ უერევი უკრაინელის მოქალაქეს არ უნდა ერეოდეს საქართველოსში და საქმეებში და მოკლედ რა პრინციპულად ელაპარაკა ღარიბაშვილი ზელენსკის და აი ამის რეკლამა ჩაშვებული იყო რუსულ საიტებზე. ეს მე ძალიან ცუდად მენიშნა, არ ვიცი, რუსულ აუდიტორიაზე მუშაობს ეთყობა უკვე ჩვენი ხელისუფლება, სხვას ვის შეიძლება ამის რეკლამა გაეშვა რუსულ საიტებზე, იყო ასე ვთქვათ დაალგორითმებული, მოკლედ ეს რეკლამა რუსულენოვანი საიტიდან სტატია და მართლაც ძალიან რეალურად გამოიყურება უკვე თქვენი ვერსია, მე არ ვიცი უკვე სადოარ. ძალიან ძნელი საქმეა. რო იწურება, მაგრამ თვალისაბართვით ერთ წინადადებას დავამატებ. ეხლა მე უბრალოდ ვერ ვახერხებ საქართველოს ჩამოსვლას და აქედან უყურებ, ხო, საზოგადოებრივად რა ხდება. მე რატომღაც მგონია, რომ აი ეს მიდგომა ოპოზიციის თუ მოსახლეობის თუ ყველა იმ აქტიური ადამიანის, რომ იქ ესაუბრებიან ღარიბაშვილს, იქ პარლამენტის ვიღაც დეპუტატ, ჩემის აზრით ეს ცთარი აბსოლუტურად, თუ არც ერთი ეს ადამიანი არა თუ რაღაც გადაწყვეტილების მიმღები არ არის, არაფრის გამკეთებელი და პასუხისმგებლობის თავზე ამღები არ არის. შეიძლება ძალიან კარგად ესმით კიდევაც რაც ხდება და მიუღებელია მათთვის ალბათ შინაგანად დარწმუნებული, მაგრამ თავარი ადამიანი, ვისაც კიდევ ალბათ, ვიმეორებ, ესაც კითხვის ნიშნის ქვეშ არის, მაგრამ რაღაცის გადაწყვეტა შეუძლია, არის ბიძინა ივანიშვილი
და რამენად იქნება ეცადონ რომ აუხსთან მას და შეაგნებინონ მას და არა ღარიბაშვილს და ვიღაც კლოუნებს მოდის უკვე. მადლობა ბატონო მამკა, უნდა დაგემშვიდობოთ რეკლამის დრო გვაქვს და შემდეგი სტუმარი გველოდება. მამკა ჟღენტი, საქართველოს ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ ზურაბ გორული, ექიმი, ქართველი, რომელიც ცხოვრობს და მოღვაწეობს ამერიკაში. Man თავის კოლეგებთან ერთად მიმართა ჯანდაცვის სამინისტროს და აუხსნა ის საფრთხეები, რაც სააკაშვილს ემუქრება მისი დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე. Თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ყველაფერი აქვს სააკაშვილს გლდანის ციხეში და მას საჭირო დახმარებას აღმოუჩენენ. Რა არის ისეთი, რაც სააკაშვილს გლდანის ციხეში არ აქვს და რა მას შეიძლება გადამწყვეტი როლი ითამაშოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებაში? Ზურაბ გორულთან ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, დაუბრუნდებით ძალიან მალე.